საქართველოს ეროვნულ საფეხბურთო ნაკრებმა უეფას ერთა ლიგის გათამაშებისთვის მზადება დაიწყო თბილისის ზღვის ბაზაზე ვლადიმერ ვაისის ხელმძღვანელობით ეროვნული გუნდი გუშინ შეიკრიბა დღეს ნაკრები მეორე ვარჯიშს სრული შემადგენლობით ჩაატარებს მიმდინარე საწვრთნელო პროცესში პირველად ჩაერთვებიან ვაკო ყაზაიშვილი გურამ კაშია ჯიმი ტაბიძე ოთარ კიტეიშვილი და გიორგი არაბიძე გუნდ შეუერთდა ჯაბა ჯიღაურიც ერთა ლიგის გათამაშებაზე საქართველოს ნაკრები ყაზახეთს 6 სექტემბერს ასტანაში დაუპირისპირდება მატჩი თბილისის დროით 18 საათზე დაიწყება და მას პირველი არხი შემოგთავაზებთ ეროვნული გუნდის მთავარმა მწვრთნელმა გამგზავრებამდე წინა სამატჩო პრესკონფერენციაც გამართა და ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა საქართველოს ნაკრები ყაზახეთის დედაქალაქში ხვალ დილით გაფრინდება ამჯერად ეროვნულ გუნდში გამოცდილი ფეხბურთელების გამოზახება ვარჩიე. ჭედლიძეს და ოქრიაშვილს დიდი ხანია არ უთამაშიათ და 100%-ით ფიზიკურად მზად არ არიან, მაგრამ გუნდისთვის სარგებლის მოტანა შეუძლიათ. ჩვენი გუნდის ამოცანა ამ ჯგუფის მოგებაა, მაგრამ იგივე მიზანი გააჩნიათ ჩვენს მეტოქეებსაც. მთავარია ყაზახეთში თამაშისთვის მზად ვიყოთ. ჩვენ ორი ვარჯიშის ჩატარება შევძელით, მაშინ როდესაც ყაზახეთი მთელი კვირაა ემზადება. ჯგუფის ფავორიტებად მივიჩნევით, მაგრამ ჩვენი მოწინააღმდეგეების მიზნებს ეს არ ცვლის.